ვიდრე 5 დღის წინ გაუჩინარებულ თამარ ბაჩალიაშვილს დღეს გარდაცვლილს იპოვიდნენ ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა გუშინ ღამით აქცია გამართეს და ფონიჭალის დასახლებაში გზა გადაკეტეს. ისინი საგამოძიებო ორგანოებს არასათანადო მუშაობაში ადანაშაულებდნენ და ახალგაზრდა ქალის სამძებრო სამუშაოებში დამხმარე ძალის ჩართვას ითხოვდნენ. ადგილზე სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოძახებაც გახდა საჭირო, რადგან ბაჩალიაშვილის დედა შეუძლოდ გახდა. დაგვახმარონ ან პოლიცია, ან ჯარხედრო ჯარი და შევხუნენ სოფელში ჩვენი ძალებით გავჩხრიკავთ იმ სახლებს. შენო კარგებო დამშვიდე, შენო კარგებო დამშვიდე. საგამოძიებო ორგანოები მიიღეთ ამის ზომა. ოთხია, ოთხი არა, ვერ მივა შეთანხმებაზე და პაროლი ადევს. ისევ შეთანხმებაზეა ლაპარაკი, ამაზეა საქმერო. იმიტომ რომ ჩემი შვილი უპატრონო გონია და ეს წელავთ რა. სრული ვაკუუმი მაქვს ინფორმაციის. სრული ვაკუუმი. რაზე რაზე იმაზე დგენან, რა ვერსია აქვთ, იმასაც ვერ მეუბნებიან.